ახალი სამწესოფო ჩაკრებასთან ერთად გამარჯობა. მინისტრთა კაბინეტის ახალ შემადგენლობას პარლამენტი რამდენიმე საათში დაამტკიცებს. პრემიერ-მინისტრი ვანო მერაბიშვილი მის ადგილს შინაგან საქმეთა მინისტრის პოსტზე ბაჩო ახალაია დაიკავებს. ახალაიას ნაცვლად თავდაცვის მინისტრის პოსტზე დიმიტრი შაშტინის კანდიდატურაა წარდგენილი. შაშტინის განათლების ეროვნული ცენტრის ახლად დანიშნული ხელმძღვანელი ხატია დეკანოიძე ჩაანაცვლებს. ემატება ახალი პორტფელი სახელმწიფო მინისტრი დასაქმების საკითხებში. ამ პოსტზე წარდგენილია პაატა ტრაპაიძე. საკანონმდებლო ორგანოში რიგდარეშეს ხდომა 12 საათზე დაიწყო. ბოლო ინფორმაციით პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუას ვთავს, ნოდარ გამარჯობა. ნოდარ, რისმეთ პირდაპირ ეთერში ხარ? დიახ, სოფო პარლამენტმა ახალი მინისტრთა კაბინეტი შეიძლება ითქვას, რომ უკვე დაამტკიცა, უპროსწორად უკვე დაამტკიცა და უკვე მთავრობას ყავს ახალი მთავრობას, საქართველოს ყავს ახალი პრემიერ-მინისტრი და განახლებული მინისტრთა კაბინეტის შემადგენლობა. 102 მომხრე 7 წინააღმდეგი სწორედ ასე დაამტკიცა დღეს საკანონმდებლო ორგანომ საქართველოს ახალი მთავრობა. რაც შეეხება კენჭისყრებამდე, კი მთელი დღის განმავლობაში დღეს განხილვები მიმდინარეობდა. ცდომის პირველი ნაწილი დეპუტატების შეკითხვებს დაეთმო პრემიერ-მინისტრობის მას ჯერ კიდევ მაშინდელ კანდიდატს კითხვები ძირითადად დეპუტატებმა დაუსვეს და ამ კითხვების მთავარი ნაწილი შეეხებოდა ასე ვთქვათ შინაგან საქმეთა მინისტრობის დროს ვანო მერაბიშვილის საქმიანობას. ჩვენ წლების განმავლობაში გვაქვს ძალიან ბევრი წარმატება. ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი მაჩვენებლები საქართველოს ეკონომიკური განვითარების მიმართულებით. საქართველოში ბოლო 8 წელიწადში 5-ჯერ გაიზარდა ერთსულ მოსახლეზე შექმნილი პროდუქციის რაოდენობა. საქართველოში მკვეთრად გაუმჯობესდა ინფრასტრუქტურა. საქართველო გახდა ბევრად უფრო ლამაზი, მომხიბვლელი ქვეყანა. საქართველოში 10-ჯერ და 20-ჯერ უფრო მეტი უცხოელი ტურისტი ჩამოდის. საქართველოს სახელი გახდა ცნობილი რეგიონში და მსოფლიოში. საქართველოში დამარცხდა კრიმინალი. ქართული პოლიცია იქცა სიმბოლოდ პოლიციის რეფორმის არამარტო რეგიონში, მთელ მსოფლიოში და დღეს თუ მსოფლიოში ვინმე ახსენებს სიტყვას პოლიციის რეფორმა, როგორც წესი აპლირება ხდება ქართულ პოლიციაზე. ქართველი ხალხის ოჯახებში მას შემდგომ, რაც თქვენ მოხდეთ ხელისუფლებაში, შეაღწია სიღატაკემ, უსამართლობამ, აღარ დარჩა ოჯახი რეალურად საქართველოში, რომელსაც ან ოჯახის წევრი, ან ნათესავი, ან მეზღუპირი ხარ, დადგენა შეიძლება რა. ან ოჯახის წევრი არ ყავდეს ფატიმა. გადატენილი არ ქვეყანა ფატიმრებით და დატაკებით. აი ეს, რადგან კეთილდღეობაზე ლაპარაკობთ, აი ეს არის ფოტოსურათი. თქვენი მინისტრები, ბაკურკეზელი და პარლამენტის წევრები არაფხიზელ მდგომარეობაში საზღვარგარეთ ბიუჯეტის, ანუ ხალხის კისერზე როგორ ეტობიან. აი ეს როგორ არის კეთილდღეობა თქვენთვის და როგორ ვერ გაიმეთეთ კეთილდღეობა ხალხისთვის. თქვენ საუბრობთ პენსიების დაფინანსების მიზნით 6 მილიარდი ლარის გამოყოფაზე, ჯანმრთელობის დაზღვევის მიზნით 3 მილიარდი ლარის გამოყოფაზე, სოციალური დახმარებისთვის 3 მილიარდი ლარის დახარჯვაზე, სოფლის ხარდაჭერის პროგრამით 4 მილიარდ ლარზე, განათლების დაფინანსების თვალსაზრისით 4 მილიარდ ლარზე, საუბრობთ 1000 ლარიან ვაუჩერზე, 2000 ტრაქტორზე და ასე შემდეგ. და მე აი ამ ჩამონათვალის შემდეგ კოლეგებს მინდა მიუტრიალდე და ესეთ რიტორიკულ კითხვასავეთ დავშვა. კოლეგებო, ჩვენ ვინმეს გვახსოვთ ბატონი ვანო მერაბიშვილის დანაპირები, რომელიც არ შესრულებული, ხო? ბატონი ვანო ამბობს ყოველთვის ძალიან ის გააკეთებს. ამ შემთხვევაში უფრო მეც ამბობს ის. ის ამბობს, რომ მე ვიღებ ვალდებულებას აი ამ პირობას შევასრულებო და ჩვენ ვართ დარწმუნებული, რომ ამ პირობას შეასრულებს. ზოგადად არ მიგვირს დღევანდელ პარლამენტში დაძაბული ფონი. რეალურად ადამიანი, რომელიც ნაციონალური მოძრაობის სიას ადგენდა და ადგენს დღესაც დღას ტრიბუნაზე, ამიტომ ყველა უმრავლესობის წარმომადგენლის სურვილია თავისი განსაკუთრებული ლოიალურობა გამოავლინოს მის მიმართ. მაგრამ მე მაინც მოგიწოდებთ, რომ სიმშვიდე შეინარჩუნოთ. ბევრი მწარე სიტყვის მოსმენა მოგიწევთ თქვენ და თქვენი პრემიერობის კანდიდატსაც. ვიგებ ასოებისგებლობას. ყველაფერს, რასაც ვაკეთებდი აქამდე, ყველაფერს, რასაც ვამბობ აქ, ვიგებ ასოებისგებლობას შინაგან საქმეთა მინისტრობაზე მუშაობაზე. უფრო მეტით, მე ვამაყობ, რომ მომიწია ამ დროს მუშაობა და მე ვამაყობ და მე მინდა გამოვიყენო ეს ტრიბუნა. და ჩემ ყველა დღეს ასე ვთქვათ, ალბათ დიდი ალბათობით მე აღარ ვიქნები შინაგან საქმეთა მინისტრი და მე მინდა ვთქვა, რომ ჩემ ცხოვრებაში ყველაზე საინტერესო წლები იყო შინაგან საქმეთა მინისტრის მუშაობა.
დღეს მთავრობას მხარი მხოლოდ უმრავლესობის წარმომადგენლებმა დაუჭირა, ოპოზიციის არცერთმა წარმომადგენელმა ახალ პრემიერ-მინისტრს და მთავრობის განახლებულ შემადგენლობას მხარი არ დაუჭირა და ამის მიზეზები საკუთარ გამოსვლაში ახსნეს. ჩვენ საუბრობდით იმაზე, რა ხდებოდა გასულწრებში და როგორ შეიცვალა მდგომარეობა კორუფციისა და კრიმინალის თვალსაზრისით. და ეს არ არის უბრალოდ ის, რომ სახელმწიფო შენებლობას უშლიდა ხელს კორუფცია და კრიმინალი. ეს ორი ძალიან დიდი მტერი ჩვენი ქვეყნის იყო თითოეული ოჯახის და თითოეული ადამიანის მტერი. სააკაშვილი, რომელიც მატერიალურად გამდიდდა ხალხის კისერზე, სრულიად გაკოტრებულია პოლიტიკური და მორალური თვალსაზრისით. ვერცერთი ახალი სახე, ვერცერთი ახალი კადრი მან ვერ იპოვა. დობროში და განანათლებები ცდილობს თითქოს შექმნას განცდა რაიმე ცვლილებას. რა მნიშვნელობა აქვს შაშკინი კორუფციით სად იქნება დაკავებული? განათლების სამინისტროში თუ თავდაცვის სამინისტროში? და სად შექმნის ის მონოპოლისტურ კლანებს და სად ივაჭრებს ხალხის ხარჯზე? პენსიებზე დაიხარჯება უახლოესი 4 წლის განმავლობაში 6 მილიარდი, ჯანმრთელობაზე დამატებით 3 მილიარდი, სოციალურ სფეროში კიდევ 3 მილიარდი, სოფლის მხარდაჭერაში 4 მილიარდი, განათლების დაფინანსებაში კიდევ 4 მილიარდი და იმ ადამიანებისათვის, ვისაც აქვს განსაკუთრებული პრობლემები, მათ გადაეცემათ კიდევ 1000-ლარიანი ვაუჩერი თავისი პრობლემების მოსაგვარებლად. ეს ჩვენ გვაცნობებს, რომ იქნება ახალი ფუნდამენტი, ახალი წინაპირობა იმისათვის, რომ საქართველოს მოახდინოს კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან დიდი გარღვევა. ის რაც ჩვენ დღეს მოვისმენთ და 2-3 დღეა 24 საათიან რეჟიმში ტელევიზიით რო ვისმენთ და კიდე გუშინ ფრაქციაზე რაც მოვისმინეთ და დღეს, ეს ამას ყველაფერს ხვია ერთადერთი რამ. ეს არის საარჩევნო პროგრამა, რომელიც მივიდა უკვე იმ საზრებამდე და იმ წერვალამდე, რომ ილუზორული დაპირებების მთელი კასკადი და საერთოდ არარსებული რეალობა წარმოაჩინა. დღეს თქვენ და კიდევ ერთმა პოლიტიკურმა ძალამ და სწორედ იმის შემხედვარეობის გამო ალბათ ეს რეჟიმი შეიქმნა, გამოაცხადეთ აუქციონი, ვინ უფრო მეტ დაასახელებს ციფრებს. მიუხედავად ოპოზიციის მსგავსი გამოსვლებისა, ასე ვთქვათ, პარლამენტმა მთავრობას ძობა მაინც გამოუცხადა და ასევე დაამტკიცა მთავრობის 4-წლიანი სამოქმედო გეგმა, რომლის დასახელებაც არის უფრო მეტი სარგებელი ხალხს. 4 წლის განმავლობაში მთავრობა უკვე დაამტკიცებული და პარლამენტის მიერ ძობა გამოცხადებული მთავრობა სწორედ ამ პროგრამის მიხედვით იხელმძღვანელებს. დიდი მადლობა, პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა და მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ქვეყანას მინისტრთა კაბინეტის ახალი შემადგენლობა ყავს, რომელსაც ვანო მერაბიშვილი ხელმძღვანელებს. სამთავრობო ცვლილებებს, ცვლილებები მოჰყვა სხვადასხვა სტრუქტურებში, შინაგან საქმეთა სამინისტრო საინფორმაციო ანალიტიკური დეპარტამენტის უფროსი თანამდებობიდან გადადგა. შოთაუტიაშვილი ჯერჯერობით არ საუბრობს სად გარძელებს მუშაობას, ის ასევე არ ავრცელებს ინფორმაციას იმის შესახებ, ვინ დაიკავებს სამინისტროსი საინფორმაციო ანალიტიკური დეპარტამენტის უფროსის თანამდებობას. აღსანიშნავია, რომ უტიაშვილი ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებების და მის ფარგლებში შექმნილი ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის შეხვედრების მონაწილე იყო. ვინ დაიჭრავს უტიაშვილის ადგილს ქართულ დელეგაციაში, ამ ეტაპზე უცნობია. მინისტრის შეცვლასთან დაკავშირებით შენადან საქმეთა სამინისტროში საკადრო ცვლილებები დაიწყო. გავრცელებული ინფორმაციით სამინისტროს თანამშრომლებმა სამსახურიდან წასვლის შესახებ განცხადება გუშინ დაწერეს. ეს პროცესი მას შემდეგ დაიწყო, რაც თანამშრომლებმა შეიტყვეს, რომ მინისტრის პოსტზე ბაჩო ახალაია არის წარდგენილი. ამ წუთებში ისანი სამგორის რაიონულ პოლიციაში კომპანია კრისტალის ხელმძღვანელის ლევან დათუაშვილის დაკითხვა მიმდინარეობს. ფლორის ავზის მეპატრონე, საიდანაც წუხალ ფლორმა დაჟონა, გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიასთან არსებული კონტრაქტორი კომპანია შეპესე კრისტალია. ისე ხელმძღვანელის მიმართ სისხლის სამართლის საქმე 240 მუხლითაა აღძრული, რაც 2-დან 5 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ითვალისწინებს. პირდაპირ ეთერში გიორგი მანჯავიძეს ხვდავთ, ის ახლა ისანი სამგორის პოლიციაშია. გიორგი, გამარჯობა. სოფო შეფეს კრისტალის ხემძღვანელის ლევან დათუაშვილის დაკითხვა ამდრომდე მიმდინარეობს, მას მთელი ღამის განმავლობაში კითხავდნენ. კომპანია კრისტალი, ეს ის ფირმაა, რომელსაც ხელშეკრულება ჰქონდა გაფორმებული გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიასთან და რომლის საკუთრებაც იყო თხევადი ქლორის კონტეინერი. რაც შეეხება თავად გამოძიებას, გამოძიება, როგორც ჩვენ უკვე აღნიშნეთ, 240 მუხლით მიმდინარეობს, რაც უსაფრთხოების ზომების დარღვევას გულისხმობს. თუმცა არ არის გამორიცხული, რომ ეს მუხლი 292 მუხლით შეიცვალოს, რაც გულისხმობს ბუნებისთვის არასასურველი ნივთიერებების არასადანადო მოპყრობას, რაც თავისთავად 2-დან 5 წლამდე თავ
გამოსვლების ახვეთას გულისხმობს. აქვე მე შეგახსენებთ, რომ ინციდენტი გუშინ ღამით ლილოს დასახლების მიმდებარე ტერიტორიაზე მოხდა. შეფეს კრისტალის ერთ-ერთ საწყობში თხევადი ქლორის კონტეინერმა გაჟონა და ამ ქლორის გაჟონის შედეგად 73 ადამიანი დაშავდა, მათ შორის არიან ცირეწლოვანი ბავშვებიც, ერთი ორსული გოგონაც, ხოლო ერთი ახალგაზრდა 18 წლის ბიჭის მდგომარეობა ამ დრომდე უკიდურესად მძიმეა. დიდი მადლობა. პირდაპირ ეთერში გიორგი მანჯავიძე საუბრობდა. საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია განცხადებას ავრცელებს, სადაც წერია, რომ კომპანიამ 3 იანვარს გამოაცხადა ტენდერი თხევადი ქლორის შეძენაზე. 24 იანვარს ტენდერში შეფასე კრისტალმა გაიმარჯვა, რომელიც საკვალიფიკაციო მოთხოვნებს აკმაყოფილებდა. ხელშეკრულება 2012 წლის 8 თებერვალს გაფორმდა. ხელშეკრულების მიხედვით კრისტალს 2012 წლის 20 დეკემბრამდე ეტაპობრივად უნდა განეხორციელებინა 50 ტონა თხევადი ქლორის მიწოდება შესაბამისი კონტეინერით. კონტრაქტის პირობით ქლორის ტრანსპორტი ტირებაზე უსაფრთხოებასა და ქლორის ხარისხზე პასუხისმგებლობა ეკისრება შეფესე კრისტალს. რა მოხდა ლილოში? წუხელ ერთ-ერთ კერძო ირანულ საწარმოში ავზიდან ქლორმა გაჟონა. მაშველებმა ავზის უსაფრთხო ადგილზე გადატანა სცადეს, სწორედ ამ დროს ავზიდან ქლორმა მეორედ გაჟონა. დაზიანებული ავზიდან გამონაბოლქვი წყლის ჭავლის მეშვეობით გააუნებელყვეს და ავს ონტანი შეუცვალეს. ამ დროის მონაცემებით ინციდენტის შედეგად 73 ადამიანი მოიწამლა, მათ შორის ერთი ორსული ქალია, არიან ბავშვებიც და ადგილობრივი მცხოვრობლები. ქლორის გაჟონვის შემდეგ ამ დროისთვისაც მძიმე მდგომარეობაა, შემთხვევის ადგილზე სუნი ისევ დგას. მომხდარის შედეგად მიმდებარე ტერიტორიაზე არსებული სამკერვალო ფაბრიკის 10 თანამშრომელი შეუძლოთ დღეს სამსახურში მისვლის შემდეგ გახდა. გამოძახებული იქნა სამაშველო, სახანძრო და სასწრაფო სამედიცინო დახმარების სამსახური. ფაბრიკიდან დაითხოვეს მუშები, რომლებიც ადასტურებენ მათი თანამშრომლების შეუძლოთ გახდომას. რამდენიმე ადამიანი გახდათ სურდათ, არ ვიცით ეს მოწამვლის შედეგი იყო თუ ემოციის შედეგად იყო. მოვიდნენ სასწრაფომ, გადასვენი გაუკეთეს და ზოგი გადაიყვანეს საავადმყოფოში და ზოგი სახლში. გამოგვიშვეს იმიტომ, რომ მოწამვლის ეს ჰქონდა სიმპტომები იყო. კი, ვიყავით სუდათ, მაგრამ ეხლა თვალების წვიდან დაიწყო, ყელის წვა ჰქონდა, გულის შრევის შეგრძნებები და ქიმიის ინსტიტუტში საგანგებო სიტუაციების სამსახურის თანამშრომლების არაპროფესიონალიზმზე საუბრობენ. ქიმიის მეცნიერებათა დოქტორი ავთანდილ დოლიძე ამბობს, რომ დაზიანებულ ავსთან სპეციალისტები უნდა გამოეძახებინათ, ვინც მის გაუნებელყოფას მოახერხებდა და ქლორის გაჟონვას თავიდან აიცილებდა. ქიმიკოსები გარემოს დაცვის სამინისტროს და საგანგებო სიტუაციების სამსახურში პროფესიონალების ნაკლებობას უჩივიან და სახიფათო ნივთიერებების საგანგებო დამუშავების აუცილებლობაზე საუბრობენ. თბილისის საავადმყოფოებში ამ დროისთვის ქლორის ინტოქსიკაციით 30-მდე ადამიანი რჩება, რომელთაგან 18 წლის ახალგაზრდის მდგომარეობა კვლავ მძიმეა. სავარაუდოდ ქლორით მოწამლული პაციენტები კლინიკებში დღის ბოლომდე დარჩებიან, ამასთან ღუდუშაურის კლინიკაში მკურნალობას გადის ასევე ორი ორსული. მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია, შესაძლოა ისინი საავადმყოფოში სხვა მოწამლულებისგან განსხვავებით მეტხანს დატოვონ. მთელი ყურადღება გადატანილია 18 წლის ლაშა ნარიმანიძის გადასარჩენად. ნარიმანიძეს ენცეფალოგრამა გადაუღეს და ტვინის ერთის არტილობის გარკვეული ნიშნები შეენიშნება. რაც ექიმებს გარკვეულ იმედებს აძლევთ, ყველა პაციენტს ორი დღის შემდეგ საკონტროლოდ ფილტვებზე რენტგენს გადაუღობენ, რათა სასუნთქი გზების გართულებები ან ფილტვების ანთება გამოირიცხოს. შეუძარდა მთლიანი გამოკვლევები და იმყოფება სამკურნალო ძილში, სამლების ზემოქმედების ქვეშ და არის აპარატურ სუნთქვაზე. დედამ როგორც გადმოგვცა, ანამნეში აქვს ბრონქიული ასთმა, თავისთავად ცხადი ეს მოხდა რესპირატორულად ამ ქლორის შეწოვა ორგანიზმში და ამ დაზიანებული ფილტვები ვერ გაუძლო ამ ინტოქსიკაციას. ჩვენ ვაგრძელებთ შემოვლას თითოეულ კლინიკაში და კონტროლზე გყავს, რომ მიცოდეთ თითოეული პაციენტის მდგომარეობა. რთული შემთხვევა თუ აქვს, აქ მიგოვაყვას კლინიკაში, დანარჩენ შემთხვევებში იაშოცე, სადაც ბავშვები არიან, იქ მდგომარეობა სტაბილურია. ბავშვებს მაინც ვაჩერებთ, იმიტომ რომ განსაკუთრებული ყურადღების ქვეშ იყო. დაშავებულები დღეს პრეზიდენტმა და ჯანმრთელობის დაცვის მინისტრმა მოინახულა. ისინი ამბობენ, რომ დაშავებულების მკურნალობის ხარჯებს მთლიანად სახელმწიფო დაფარავს. ეს თვალიანი მეცის სიმბოლო ყოლის ამა. ეს არის ემერჯენსები, რომელიც მდგომარეობა დასტაბილიზდება. თუ საჭირო იქნება გადავიყვანოთ განყოფილებაში, თუ არა და წავდეთ სახლში. ალბათ როგორ ახ სად იყავით ეს რო მოხდა გაზონა?
აბა შიგნით იყავი შენობაში? არა, ავტობუსში. ცოტა ავტობუსში იყავი? არა, მე კახეთიდან მოვიდიო. ფაქტია? იო. არა, ხო ძალიან კარგი. აუ, ნომერ 3? აი, ნომერ 3-ში პოვნა. ვერ მიწი ვაქი, არ გამიგია რაღაცა. ჩვენ გადავდიები რაღაცა. ნა მეკიდა რაღაცა და ფიგურ გაქვს და ყველა გარბოდა და გავიქცი ვიღაცა გამიშერა და ჩაჯექიო. და ჩავდეთ და საფაზამე წავდა არ დაგეძინოს რა და ახლა მომიყანა გონებს კარგო და ახლა მოვედი ახლა ნაული ძალიან კარგად. დაწოვებულია გენერალ რომან დუმბაძის მკვლელობაში ეჭმიტანილის სამი პირი, რამოძების ინფორმაციით დაწოვებული პირები მკვლელობის უშუალო შემსრულებლები არიან. ეჭმიტანილებს შორისაა 21 წლის მიხეილ ტონია. დაწოვებულის ნათესავების თქმით, ამ საქმეში ის შემთხვევით გაერია. ტონია სახლში დროებით ცხოვრობდა და ნიშნებს ინახავდა მისი მეგობარი თორმეტი კვერეკაშვილი, რომელიც ამჟამად ზებნაში იმყოფება. მიხეილ ტონიას დედის ელენას თქმით, მისმა შვილმა კვერეკაშვილი ერთი წლის წინ გაიცნო, ხოლო ივნისის დასაწყისში თორმეტი მათთან ცხოვრება ითხოვა, რადგან მას წასასვლელი არ სარწმუნდა. მოგვიანებით მიხეილ ტონია განთავისუფლეს, ხოლო სხვა ეჭმიტანილები მილიციამ გაურკვეველი მიმართულებით წაიყვანა. ადიჯანის მუნიციპალიტეტის სოფელ ბოლჯაურში საქართველოს სოფლის მეურნეობის კორპორაცია სასწელ ნაკვეთს ხელშეკრულებით გლეხები ამუშავებენ. კორპორაციიდან კოალიცია ქართული ოცნების 4 მხარდამჭერი გაათავისუფლეს. ქართული ოცნების აქტივისტების თქმით, ისინი პოლიტიკური ნიშნის გამო სამსახურიდან გამოუშვეს, როგორც მეცხრე არხთან საუბრისას კორპორაციის მენეჯერმა კახათიმაძემ განაცხადა. თანამშრომლების გაათავისუფლებასთან არავითარ პოლიტიკურ შეხედულებას კავშირი არ ქონია. გუშინ გაგვათავისუფლეთ და დღეიდან აღარ მივიდი. მუშაობდი საცდელ ნაკვეთში ერთი წლის განმავლობაში და გუშინ ადიგენის დავალებით გამანთავისუფლეს. როდესაც არც სახლი გვაქვს, არც კარი, მამა ჩემი ავადმყოფი, არ შეუძლია არც მუშაობა, არაფერი, არაფერი შემოსავალი არ გვაქვს და ვართ ამ ოცლარზე დამოკიდებული და აქედანაც გაგვანთავისუფლეს. რის გამოთაც რატომ ივანიშვილის პარტიაში ხარ? ფიქსირებულად ყოველდღურად ჭირდება 4 კაცი. დანარჩენები ყავს დროებით აყვანილი, იმიტომ რომ ბოლოს-ბოლოს ნაკვეთია, სეზონური რაღაცა არის, ხო? ეხა სიტუაცია ამთარში მე ხო არ მჭირდება 30 კაცი. ქართული უცნება და რაღაცა რასიზმული ისინი არ გვაქვს, არც გვაინტერესებს ვაფშე. ქართულ ოცნებაში შემავალი პარტიები კონტროლის პალატის ორქმის საფუძველზე დაჭისრებული ჯარიმების გადახდას არაპირებენ. გადახდის ვადა დღეს იწურება. ჯარიმის გადაუხდელობის შემდეგ იძულებითი აღსრულების პროცედურები დაიწყება. პარტიის ადვოკატის განმარტებით მოსალოდნელია ანგარიშების დაყადაღება. კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალი პარტიების დაჯარიმების გადაწყვეტილება თბილისის საქალაქო სასამართლომ კონტროლის პალატის ორქმის საფუძველზე მიიღო. სააპელაციო სასამართლომ ეს გადაწყვეტილება ძალაში დატოვა. როგორც კონტროლის პალატის განცხადებაშია ნათქვამი, შპს მენეჯმენტ სერვისმა საკუთარი სახსრები დაიქირავა და 476614 ლარის სარემონტო სამუშაოები ჩაატარა საქართველოს სხვადასხვა რეგიონში არსებულ კოალიცია ქართული ოცნების საოფისე ფართებში, რომლითაც დღემდე სარგებლობენ პოლიტიკური სუბიექტები. მაკონტროლებელი უწყების ინფორმაციით, შპს მენეჯმენტ სერვისის მიერ პოლიტიკური სუბიექტების სასარგებლოდ განხორციელებული უსაწყიდლო მომსახურება სასამართლო უკანონო შემოწირულობაც ნო. არაფრის გადახდას არ ვაპირებთ, იმიტომ რომ მიგვაჩნია პრინციპულად, რომ არის კანონდარღვევა, რაც ჩვენს მიმართ არის წაყენებული და რომც მოვინდომოთ გადახდა, მაინც ამის შესაძლებლობა ჩვენს პარტიას არ გააჩნია. საქმე გადაეგზავნება აღსრულების ეროვნულ ბიუროს, რომელიც სავარაუდოდ მისცემს ერთი კვირის ვადას კიდევ ნებაყოფილობითი აღსრულებისთვის, შემდეგ შეუდგება ალბათ იძულებით აღსრულების პროცედურების განხორციელებას, აღწერს ქონებას, თუ აქვთ დააყადაღებს ანგარიშებს და სხვა ქონებას, თუ აქვთ პარტიებს ესეთი შემდგომში მოაწყობს იძულებით აუქციონებს და ასე შემდეგ. ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი ირაკლი ალასანია სენატელ ამომრჩეველ შეხვდა. შეხვედრისას ალასანიამ სენატელების პრობლემების შესახებ მოისმინა კოალიციის ლიდერის თქმით, სენატში ხელს უშლიან კარდაკარის თანამშრომლებს თავიანთი საქმის შესრულებაში. სერაკის რაიონში პოლიციის თანამშრომლები აკავებენ კარდაკარში მონაწილე ჩვენს აქტივისტებს. ეს არის მიუღებელი, ეს არის პოლიტიკური პროცესისთვის ხელის შეშლა და მე მინდა ვუთხოვო უცხებაშორის კომისიას, კი, დღეს იყო გუშინდელი ფაქტი, კი, და მე მინდა უცხებაშორის კომისიას მოვთხოვო, რომ ყურადღება მიაქციოს, რომ არავის არ შეეშალოს ხელი პოლიტიკური პროცესის წარმართვაში. კოალიცია ქართული ოცნების დევნილ საზოგადოებასთან ურთიერთობის სამუშაო ჯგუფი საბურთალოს რაიონში სასტუმრო ამირანში მცხოვრებ დევნილ მოსახლეობას შეხვდა. ქართული ოცნების წევრები დევნილებს სოციალურ და ყოფით პრობლემებზე ესაუბრნენ და წინასაარჩევნო პროგრამა გააცნეს.
ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია გავეცნო მათ პრობლემებს იმისათვის, რომ მქონდეს როგორც დეპუტატს შემდეგ მათი პრობლემების სრულფასოვნად დაყენების უფლება საზოგადოების წინაშე. დღეს მე გავაჟღერე ორი ინიციატივა. პირველი ინიციატივა ეხება იმას, რომ დევნილის დახმარება ბუნებრივი არ უნდა გახდეთ საარსებო მინიმუმზე უფრო დაბალი. ეს პირველ რიგში, რასაც კოალიცია ქართული ოცნება პირდება ამ ადამიანებს, უნდა გადაიჭრას მათი პრობლემები ინდივიდუალურად. თავარი მაინც აი ჩვენი აი რო წინა პლანზე წამოწიონ დემნილი მოსახლეობის პრობლემები, ეს არის ჩვენთვის თავარი. იმიტომ რომ ჩვენ ვართ ყველაზე დაუცველი ფენა და მინდა რომ აი რაღაც ელემენტარული ადამიანად მაინც ჩაგვთავონ. კორპორატიული ბინათმშენებლობის დაზარალებული ცენტრი ერთობა 80-იან წლებში დაწყებული მშენებლობის დასრულებას და დაზარალებული პირებისთვის შესაბამისი კომპენსაციის ანაზღაურებას მოითხოვს. ამასთან დაკავშირებით ცენტრმა მერიასთან საპროტესტო აქცია გამართა. როგორც ორგანიზაციის წევრები ამბობენ, ხელისუფლებისგან დაპირება არაერთხელ მიიღეს, თუმცა დაპირება შესაბამისი რეაგირება ამ დრომდე არ მოყოლია. კატეგორიულად მოვიხმართ დღესვე. დღესვე დაიწყოს მერიამ 15 ნაბიჯები შეათახმოს ცენტრალური ხელისუფლებასთან, იმიტომ რომ ეს ვალი აღიარებულია სახელმწიფო შიდა ვალში შესაბამისი სახელმწიფო კანონის შესახებ და ყველანაირი საკანონმდებლო ბაზა არსებობს, რომ დაიწყოს ამ პრობლემის მოგვარება. მოვითხოვთ სასწრაფოდ, რაც თბილისში კონტუსები, 5 კონტუსია სულ დასასრულებელი დასრულდეს, გაიცეს კომპენსაციები მიწის თუ ფულადი, ვისაც როგორ მოუხერხდება. ყოველ ახალი მთავრობის მოსვლის პერიოდში გვეუბნებიან, ეხლა, აი ხვალ, აი ზეგ, აი ხვალ, და ამასობაში გავიდა უკვე 20 წელზე მეტი. ლეიბორისტული პარტიის მორდის საპროტესტო აქცია პარტიის წევრების თქმით, საქართველოში ბანკირები მაღალი საკრედიტო პროცენტის ხარჯზე მდიდრდებიან. გარდა ამისა, ბანკირები ბონუსის სახით რამდენიმე მილიონს იღებენ. პარტიის წევრები ხელისუფლებისგან მოითხოვენ აიგრძალოს ბონუსების დაცემა. სოფლიოში ყველაზე მაღალი საპროცენტო საკრედიტო პროცენტის ხარჯზე მდიდრდებიან წურბელა ბანკირები, რომლებიც გადაიქცნენ კრიმინალ ოლიგარქებად. და გარდა იმისა, რომ ისინი ღებულობენ არნახულ ხელფასებს 25,000-30,000 დოლარს თვეში, ყოველწლიურად რამოდენიმეჯერ თავისთავად უწერენ პრემია ბონუსებს, რომელიც რამოდენიმე მილიონს შეადგენს. მოვითხოვთ ხელისუფლებისაგან, აიკრძალოს ბონუსების გამოწერა, ეპატიოს 70,000 მევალეს, გადაუადგეს და რესტრუქტურიზაცია მოხდეს მათი კრედიტებისა. ეთერში ახალი სამზე ამ წუთებში ხდება, რომ დააკავეს კომპანია კრისტალის ხელმძღვანელი ლევან დათუაშვილი. მისი დაკითხვა ისანი სამგორის რაიონულ პოლიციაში ახლახანს დასრულდა. სისხლის სამართლის საქმე აღძრულია 240 მოხლით, რაც 2-დან 5 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ამ თემას ჩვენ მომდევნო გამოშვებებში დაუბრუნდებით. ახლა კი დღის სხვა სიახლეები. ბათუმის შემადგენლობაში შესვლის გამო გონიოს მოსახლეობას ახალ წესებთან შერგუება უწევს. ტურისტულ ზონად მოწყობის პროცესში გონიოში ავტოფარეხებისა და ბოსტნების მოშლა მიმდინარეობს. მოსახლეობა ბოსტნების შენარჩუნებას ითხოვს. თალათის მერიერი გონიოლებს ზარალის ანაზღაურებას პირდება. მას შემდეგ, რაც გონიო ადმინისტრაციულად ბათუმის საზღვრებში მოექცა, ქალაქის მთავრობამ ტერიტორიის ტურისტულ ზონად მოწყობა გადაწყვიტა. ავტოფარეხების და პირუტყვების სადგომების შემდეგ გონიოში ბოსტნების მოშლა დაიწყო. ღობის გარეშე დარჩენილ ბოსტნებს მოსახლეობა დღედაღამე დარაჯობს, რომ მოსავალი პირუტყვმა არ გაანადგუროს. ნაკვეთები, ჯერ გარაჟები დიგმინგეს, მაგრამ რას ხავს ეს ჩემზე გარაჟი იყო მაგ წინ. მერე ახორები და ახლა ბოსტნებს მოადგენ. ბოსტნიომ ჯიმინგა საგონელი შემოშეჭამე, საერთოდ გავარე საგონელი კიდე მოდიანე მოდა მიჩაული რომ არის. ახლა ეს ზაბორების აქციო და ერთ ორი კვირის მერე დაგვებიდა. ორი კვირის მერე კი არ ჩემნემამდე მან გაპიქს მომცემი კიდე 9-იანში. დღესაც არ აქვს გარაჟების ფული მისემული. ავტოფარეხების დაანგრევის მიზანი კეთილმოწყობა იყო, თუმცა აფსაროსის ქუჩის მცხოვრებთა თქმით, ეზოში კანალიზაციის გახეთქილი მილი ანტისანიტარიას ქმნის. ეს პრობლემა მას შემდეგ გაჩნდა, რაც ქალაქის მერიამ ამუბანში კეთილმოწყობის სამუშაოები დაიწყო. მუშაობდა ჩვენთან New Energy, ახალ მილებს აწყობდა საკანალიზაციოს და მან დააზიანა ამ 300 ოჯახის საკანალიზაციო ძველი საკანალიზაციო მილი. და დატოვა ისე. ბათუმის მერიის ზედამხედველობის სამსახურის ადმინისტრაციის განყოფილების უფროსი ამბობს, რომ მოსახლეობა ზარალი აუნაზღაურდება. ბოსტნის მეპატრონე 500 ლარს, ავტოფარეხის და ბოსტლის კი 1000 ან 1500 ლარს მიიღებს. საკომპენსაციო კომისიას ჩვენი ინფორმაციით ამ დღეებში დანიშნულია სხდომა და გადავცემთ იმ მასალას, რაც არის შემოსული განცხადებები და როგორც ავტოფარეხის მეპატრონება მიიღეს კომპენსაციები დადგენილი საკრებულოს დადგენილებით, თანხებით, ის ასევე განხორციელდება, გაიცემა კომპენსაციები ბოსტნებზეც და ბოსტნებზეც. გონიოს მოსახლეობა ხელისუფლებას ბოსტნების შენარჩუნებას სთხოვს, რადგან ეს მათთვის შემოსავლის ერთადერთი წყაროა.
საბა ურერსა და სოფელ შრომაში 18 ივნის მომხდარი წყალდიდობის შედარების ალიკვიდაციო სამუშაოები უახლოეს მომავალში დაიწყება. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულო მამისთვის 100,000 ლარი გამოყო პროექტის მიხედვით თანხარზების, მილხიდებისა და სანიაღვრე არხების აღდგენას მოხმარდება. სლამეთი ვინის ტიკის შედეგად დაზარალებული ოჯახების დახმარების მიზნით საქართველოს თავრობის განკარგულებით გამოიყო 100,000 ლარი, რომელიც ძირითადად მოხმარდება სოფლებში და ტერიტორიულ ერთეულებში დაზიანებული ინფრასტრუქტურის აღდგენას. კერძოდ არის 4 ტიპის დაზიანებები, ეს არის სანიაღვრე არხები, დაზიანებული და უნდა მოხდეს მათი გაწმენდა, მაგალითად ურეკის ტერიტორიაზე ეს არის დაახლოებით 3 კილომეტრი სიგრძის არხი, რომელიც წყალდიდობამ დააზიანა, ბევრ შემთხვევაში უკვე ამოვისო სანიაღვრე არხი და უნდა მოხდეს მათი გაწმენდა და ასევე გაფართოება, რომ მსგავსი პრობლემა აი მოსახლეობა თქვა სხვა ნალექიანობის დროს რო არ შეექმნათ. თელავის რაიონის სოფელ კურდღელაურში მცხოვრები სოციალურად დაუცველი ოჯახი დახმარებას ითხოვს. დათიშვილების საცხოვრებელი სახლის სახურავი დაზიანებულია. ჩამწრეულია კარფანჯარა, რის გამოც წვიმის დროს წყალი ოთახებში ჩადის და საწოლები სვალდება. ერთ წელზე მეტია ოჯახმა დახმარებისთვის რაიონის მუნიციპალიტეტს წერილობით მიმართა, თუმცა პასუხს ამდრომდე უშედეგოდ ელიან. რამდენობაში კი დათიშვილების პრობლემას არ იცნობენ. არა მაქვს საშუალება წყალი ჩამომდის, ვერ ვაკეთებ. მიმართე განგეობას. განგეობა მას ყურადღება არ მომაქცია. არა გვაქვს საშუალებაო. ავად მყოფი შვილი მყავს ორთავთვალებიდან. პირველი ჯგუფის ინვალიდი მყავს. არა, მე მაგდენ განცხადებებს ვერ დავიზეპირებ. დღეს შემოდი დაახლოებით 150 განცხადება და ყველას ვერ დავიზეპირებ. ჩემამდე არ მოსულა ეგ თემა. ნამახვანხესის მშენებლობის მოსამზადებელი სამუშაოების დაწყებამ ადგილობრივი მოსახლეობის უკმაყოფილება გამოიწვია. სოფელ ნამახვანის მკვიდრნი ფიქრობენ, რომ ჰესის მშენებლობა სოფელს მნიშვნელოვან ზიანს მიაყენებს, მათ რი წასასვლელი არ სადართ. 2008 წელს ნამახვანელებთან ენერგეტიკის სამინისტროს წარმომადგენლები მივიდნენ და საცხოვრებელი ფართების დაცლის სანაცვლოდ თითოეულ ოჯახს $14,000 შესთავაზეს, თუმცა მას შემდეგ სოფლის მცხოვრებლებთან აღარავინ მისულა. მდინარე რაიონზე ნამოხრის ჰიდროელექტროსადგურის მოსამზადებელი სამუშაოების დაწყების შესახებ ადგილობრივებმა ახლახან შეიტყვეს. სოფლის მოსახლეობა ფიქრობს, რომ ჰიდროკომპლექსის მშენებლობა ინფრასტრუქტურას მნიშვნელოვან ზიანს მიაყენებს. ისინი პასუხს ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების სამინისტროს განიცხოვენ. ამას ვითხოვთ მე ზარაფეს, გავიგოთ რა გვემართება გესის აშენების და არაშენების შემთხვევაში. წყალტუბოს რაიონის სოფელ ნამოხვანის მკვიდრნი იხსენებენ, რომ ჯერ კიდევ 2008 წელს ენერგეტიკის სამინისტროს წარმომადგენლებმა საცხოვრებელი ფართების დატოვების სანაცვლოდ $14,000 შესთავაზეს, თუმცა მას შემდეგ მათთან აღარავინ მისულა. ანუ დეის რა რაღაც არ გეხრი, ვინმე ძენეზე აფერი არ წავს ნაანი. თავის ლაფია როსოი მოციაცი არის ნაღანი ერთი კაცი არა დასახმული. სოფელ ნამოხვანის მცხოვრებლების თქმით ენერგეტიკის სამინისტროს წარმომადგენლები სამშენებლო სამუშაოებში დასაქმებასაც დაჰპირდნენ, თუმცა ჰესის ხიდის მიმდინარე მშენებლობაზე არც ერთი ადგილობრივი არ დაუსაქმებიათ. თვითონაც არიცი რამგენი. ჩვენ ვაკეთებთ ხიდს, მე ვიგეთ ტენდერიო და ვაკეთებთ ხიდს. დაშენდება და ამე ჯეთა დაკავშირებით შედება. ასოციაცია მწვანე ალტერნატივის თავმჯდომარის მანანა ქოჩელაძის თქმით, აღნიშნული მშენებლობა ადგილობრივ ინფრასტრუქტურას მნიშვნელოვნად დააზიანებს. ეს არის რიონის ხეობა, ის გამორჩეული არის თავისი ბიომრავალფეროვნებით, ლანდშაფტური მრავალფეროვნებით. ზიანი მიადგება აგრეთვე სოფლის მეურნეობის ისეთ სახეობებს, როგორც არის იგივე მაგალითად ტვიშის ვენახები და გარდა ამისა ზარალი მიადგება იქ არსებულ დაცულ ტერიტორიებს. ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების სამინისტროში კომენტარზე უარი გვითხრეს, თუმცა მათი ინფორმაციით ჰესის მშენებლობა წლის ბოლოს დაიწყება. ORS-ი ORS-თა შორის ასე აფასებს Freedom House-ი საქართველოს ერთ-ერთ ოკუპირებულ რეგიონს. სამხრეთ ოსეთი ტიბეთსა და დასავლეთ საჰარასთან ერთად იმ ტერიტორიებს შორის მოხდა, სადაც სისტემატურად ირღვევა ადამიანის უფლებები. ავტორიტეტული საერთაშორისო ორგანიზაცია მიიჩნევს, რომ პოლიტიკური უფლებების დარღვევისა და სამოქალაქო თავისუფლების შეზღუდვის კუთხით ვითარება ერთ-ერთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში არჩევნების დროს გაუარესდა. გაყალბებული არჩევნებისა და ადამიანის უფლებების უხეში დარღვევების გამო ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთი ავტორიტეტული უფლებადამცველი ორგანიზაციის კრიტიკულ ანგარიშში მოხვდა. თავისუფლების დაბალი და რეპრესიების მაღალი მაჩვენებლით რეგიონი ცივილიზებული სამყაროს შეშფოთების საგნად რჩება. არის მოკლედ აბსოლუტურად კანონი არ კანონამდე განსაკუთრებით კოკოვითის პერიოდში. ეხლა არ არის დახვეწილი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მასში სულ სხვა მდგომარეობა იყო, ეს კლასიკური პატარა დიქტატურა.
და ესე იგი ყოველთვის გამარჯვებული იყო კანონის თვალსაზრისით კოკოვიტის კლანის წარმომადგენელი. ოკუპირებულ რეგიონში არსებულ ვითარებას ხელისუფლება რუსეთის მმართველობას უკავშირებს. ლაშა თორდია ფიქრობს, რომ საერთაშორისო ორგანიზაციის ანგარიშში ასახული ვითარება მანამდე არ მოგვარდება, ვიდრე ტერიტორია საქართველოს შემადგენლობაში არ დაბრუნდება. გასაკვირი არ არის ეს შეფასება მდგომარეობის, რომელიც არის სამხრეთ ოსეთში, ვინაიდან მართლობის ფორმა არის მხოლოდ მიმართული დაშინებისკენ, ძარცვისკენ, ადამიანის მოკვდინებისკენ და ასე შემდეგ. რა ფორმაზეც, რის საფუძველზეც დგას ზოგადად რუსეთის ფედერაციის მართლობა ამა თუ იმ რეგიონებში? ექსპერტი არჩილ გეგეშიძე ფიქრობს, რომ ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში დასავლეთის კრიტიკა ნაკლებად აღელვებთ, თუმცა დარწმუნებულია, რომ მსგავსი ანგარიშები ოკუპირებული რეგიონის არაღიარების პოლიტიკას კიდევ უფრო გაამყარებს. იმარაის უჩის ეს დასკვნა ფიქრობ გაამყარებს მოსაზრება საერთაშორისო თანამეგობრობაში იმის თაობაზე, რომ საქართველოში არსებულ კონფლიქტურ ზონებში სამართლებრივი სივრცე არის დეფექტური. Freedom House-ის ოფიციალურ ვებგვერდზე მთავარ სტატიაში ნათქვამია, რომ საქართველო და უკრაინა იმ ქვეყნებს შორისაა, სადაც დემოკრატიულ პროცესებზე დაკვირვება გრძელდება. საერთაშორისო ორგანიზაცია დასკვნას არჩევნების შემდეგ გააკეთებს. შრომით ურთიერთობებში გენდერული თანასწორობის საკითხი იყო დღეს პროფესიული კავშირების გაერთიანებაში მსჯელობის მთავარი თემა. ნორვეგიის პროფესიული კავშირების მხარდაჭერით გამართულ პრეზენტაციაზე პროფკავშირების თავმჯდომარის მოადგილემ გენდერულ საკითხებზე მომზადებული პროექტი წარმოადგინა, რომელიც ქალთა დისკრიმინაცია შრომით უფლებებს და ტრაფიკინგს შეეხება. პრეზენტაციას ესწრებოდნენ არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებიც, პროფესიული კავშირების წარმომადგენლებმა პროექტის ფარგლებში საქართველოს რეგიონებში დასკვნითი შეხვედრები დაგეგმეს. შრომითი ბაზრის ანალიზმა, შესწავლის ანალიზმა ცხადყო, რომ ყველაზე მეტად ქალები დაზარალდნენ ბოლო პერიოდში. შრომითი ურთიერთობის დროს ქალი აღმოჩნდა ის, ვინც დატოვა სამსახური, ქალი აღმოჩნდა ის, რომელიც პირველად დათანხმდა იმას, რომ ნებისმიერი სამუშაო შეესრულებინა, ოღონდ ოჯახი გადაერჩინა. ჩვენი კანონმდებლობის მიხედვით ნებისმიერი სახის დისკრიმინაცია, მათ შორის გენდერის საფუძველზე, აკრძალულია, მაგრამ უფრო ღრმად რო ჩავხედოთ და პრაქტიკული მიდგომებიდან მომდინარე, შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ კანონმდებლობაში და პრაქტიკაში არსებობს დისკრიმინური მომენტები, ესე ვთქვათ, ბარული დისკრიმინაცია ქალთა მიმართ. ქალი ვერ სარგებლობს ბოლომდე იმ უფლებებით, რაც არის უშუალოდ მოცემული კანონმდებლობით. ნამუშევარს უცხოეთის ახალი ამბებით განვარძობთ. უკრაინის უმაღლესი რადის პიტერმა ვლადიმერ ლიტვინმა თანამდებობა დატოვა. მიზეზი პარლამენტის მიერ ბუშის საღამოს რეგლამენტის დარღვევით რუსული ენის შესახებ სკანდალური კანონპროექტის დამტკიცება გახდა. კანონზე პრეზიდენტის ხელმოწერის შემდეგ რუსულ ენას რეგიონული სტატუსი მიენიჭა, რაც ოპოზიციის მტკიცებით რუსულის მეორე სახელმწიფო ენად გამოცხადებას ნიშნავს. კანონის მიღება ხმაურის გარეშე არც ამჯერად ჩაუვლია კიევის ცენტრში უკრაინის სახლთან, სადაც ვიქტორ იანუკოვიჩის ბრიფინგი უნდა გამართულიყო ოპოზიციის მხარდამჭერებს და სამართალდამცველებს შორის შეტაკება მოხდა. ორივე მხრიდან არიან დაშავებულები. Шановні народні депутати. Патицямо депутатово. Кушин ორის ნახევარზე პრეზიდენტთან შეხვედრაზე მიმიწვიეს. შეხვედრა 8 საათზე დასრულდა. ამასობაში კი როგორც ერთ-ერთმა დეპუტატმა მოგვიანებით აღწერა, მათ პარლამენტის წევრები პირველ რიგში კი მემოატყუეს და კანონპროექტი ნაჩქარევი წესით დაამტკიცეს. ამით მათ არამარტო ჩვენ მთელი უკრაინა მოატყუეს. ასეთ გარემოებაში გთხოვთ განეხილოთ და მიიღოთ ჩემი გარდადგომის საკითხი. Розвели на сам перед мене. Если парламентарий Ту парламенти ხალხის აზრის საწინააღმდეგოდ მოქმედებს, მაშინ ასეთი საკანონმდებლო ორგანო არ უნდა არსებობდეს. გარდა ამისა დეპუტატების უმრავლესობა სობას ხდომათა დარბაში არ იმყოფება და ხმებით მანიპულაცია ხდება. პალესტინის ავტონომიის ყოფილი ლიდერის იასირ არაფატის გარდაცვალების მიზეზი სავარაუდოდ რადიოაქტიური ნივთიერება პოლონიუმ 210 გახდა. ამ დასკვნამდე ალჯაზირას ინფორმაციით შვეიცარიელი სწავლულები არაფატის ტანსაცმელისა და პირადი ნივთების ლაბორატორიული კვლევის შემდეგ მივიდნენ. ამასთან დაკავშირებით არაფატის მეუღლე პალესტინის ხელისუფლებას გვამის ექსკუმაციას თხოვს. იასირ არაფატი 2004 წელს პარიზის საავადმყოფოში მოულოდნელად გარდაიცვალა. არსებობს ეჭვი, რომ პოლიტიკური მოღვაწე ისრაელის სპეცსამსახურის აგენტებმა მოწამლეს. He did not, and following an unexplained condition, Arafat died in this room. 8 years later, Al Jazeera has Siri's opposition Bashar Assad's regime's damkhobaze tankhdeba ganskhobuli pozitsiebis miukhedavot opozitsiuri partiis tsarmomadgerlebma Kairoshi konsensus miagzies, tomsa alternativuli mtavrobis shemadgrenloba klav ganxetsilebis sakitkhat rcheba. Siri's opozitsia Kairoshi arabta lidis konferentsiis parlebshi ordgeni shekhvedrebshi monatsileobda shemdeg qviras Bashar Assad's politikuri oponentebi molaparekebas Moskovshi gamartaven.
შეხვედრის ყველა მონაწილე შეთანხმდა, რომ სირიის კრიზისის პოლიტიკური გზით გადაჭრა ბაშარ ალ-ასადისა და მისი მთავრობის რეჟიმის დამხობით უნდა დაიწყოს. კონფერენციაზე დელეგატებმა სისხლის ზღვის დაუყოვნებლივ შეწყვეტა, დასახლებულ პუნქტებში სამთავრობო ძალების ბლოკადის მოხსნა და პოლიტიკური პატიმრების გათავისუფლება მოითხოვეს. წყალდიდობას თურქეთში 8 ადამიანი ამსხვერპლა დაღუპულთა შორის 4 მცირეწლოვანია დაკარგულია 2 ადამიანი ტრაგედია შავი ზღვის პირა ქალაქ სამსუნში მოხდა ძლიერი წვიმის გამო მდინარე კალაპოდიდან გადმოვიდა უეცრად მოვარდნელმა წყალმა ქუჩაში გამბლელები წაიღო სტიქიის შედეგად დატბორილია საცხოვრებელი სახლები და დაზიანებულია ავტომობილები ატომური კვლევების ევროპულმა ორგანიზაციამ ახალი ნაწილაკი აღმოაჩინა, რომელიც სავარაუდოდ ჰიგზის ბოზონია. ეს მოვლენა ფიზიკოსებს შესაძლებლობას აძლევს მასების წარმოშობის საიდუმლო შეიტყონ. მეცნიერთა ნაწილის მტკიცებით სამყარო დიდი აფეთქების შედეგად წარმოიქმნა ბოზონის ძალამ, გალაქტიკები და პლანეტები წარმოშვა. ჰიგზის ბოზონს ღვთიურ ნაწილაკს უწოდებენ და ის ბრიტანელი მეცნიერის პიტერ ჰიგზის სახელს ატარებს, რომელიც წლების განმავლობაში ამ თემაზე მუშაობდა. სომხეთი დღეს ამ სახელწოდებით საზოგადოებრივ ორგანიზაცია ქართულ ოცნებასთან არსებულ ეროვნებათა სახლში ფოტო გამოფენა გაიმართა. ღონისძიება სომხური დიასპორის ინიციატივით მოეწყო. წარმოდგენილი ფოტოები იური მეჩეთოვს და მაია დეისაძეს ეკუთვნით. ავტორებმა გამოფენაზე სომხეთში გადაღებული მასალები წარმოადგინეს. მსურველებს გამოფენის ხელვის საშუალება მხოლოდ ერთი დღით მიეცათ. დღეს გადავწყვიტეთ სომხურ თემის წარმომადგენლები, ვინც იმყოფებით ეროვნებათა სახლში, რომ გავაკეთოთ ეს ფოტო გამოფენა. რომ დაინახოს ჩვენმა მოსახლეობამ, ჩვენმა ხალხმა, ვიც იცის და კიდევ უფრო კარგად გაიცნოს ჩვენი ბატონი იური მეჩიტოვი. გამოფენა სამი ნაწილიდან შედგება ჩემო. ერთი არის იქ პორტრეტები კიდია, ჩემი პორტრეტები, ფერადი პორტრეტები და აქ კიდე არის ორი ერთობლივი ნამუშევარი, ჩემი და მაია დეისაძის. აქ არის სომხეთი გადაღებული 2005 წელს სოფლიო ბანკის დავალებით გარკვეულწილად და ძალიან საინტერესო პროექტია. და იქ კიდე არის ძველი დედაქალაქის სომხური ანი, რომელიც ახლა კარსის ახლოს არის, კარსის ახლოს თურქეთში. ამ დროს ისულ ეს იყო ახალი ამბები, ეთერში 6 საათზე დავრუნდებით.